გამოიწვია. დიომშვიდობის კიდევ ერთხელ. გასული წელი ტურისტების ზრდის თვალსაზრისით მინდა გითხრათ, საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. 2016 წელს საქართველოს 6.350.000 ვიზიტორი ესტუმრა, მათი 43% გახდა ტურისტის სტატუსით, ხოლო 2016-2017 წლების ზამთრის ტურისტული სეზონის დასრულების შემდეგ ფაქტმეტრმა გადაამოწმა რამდენი ვიზიტორი ესტუმრა საქართველოს ამ პერიოდში, შემოწმდა ასევე რამდენად დატვირთული უშუალოდ ზამთრის კურორტები 2016-2017 წლებში. Da, ცხადია საუბარია დეკემბერ-თებერვლის სეზონზე. ზაზა აბაშიძე გაუძღვება ტრადიციულად ამ რუბრიკას, იგი ფექტ-ჩეკის ერთ-ერთ ანალიტიკოს ანი ნადირაშვილს მასპინძლობს და მე მივესალმები მათ ორთავეს და ზაზა გისმენ ყურადღებით. სალამი დიომშვიდობის. მიმოვიხილოთ სანამ ზაფხული გამდგარა ზამთრის სეზონი და ვნახოთ რა ხდებოდა ქართულ ტურისტულ ადგილებში. პირველ რიგში მნიშვნელოვანია და ანას მე ამ კითხვას დავუსმო, რა დეფინიცია აქვს ტურისტ და ვინ ითვლება ტურისტად და შემდეგ გადავიდეთ უკვე რამდენი იყვნენ და სად კონკრეტულად. მოგესალმებით. პირველ რიგში გამარტოთ, რაც გულისხმობს ტურიზმის ცნება. ტურიზმი არის საერთაშორისო ვიზიტორი, რომელიც საქართველოში ან ჩვენს ნებისმიერ ქვეყანაში შედის და 24 საათზე მეტი დროით რჩება ქვეყანაში. ეს გამარტება იმისთვის, რომ ხშირად არის აეროპორტებში კი ბევრი ხალხია, მაგრამ ეგ ხალხი თვით საქართველოში ფულს არ ხარჯავს და ეს ამბავი რომ გავფანტოთ. უფრო დეტალურად კი შეგვიძლია უკვე მიმოვიხილოთ რა ხდებოდა ზამთრის სეზონზე, კონკრეტული ციფრები ვნახოთ და შევადაროთ გასულ წელს ან კიდევ უფრო ადრინდელ პერიოდს. როგორც ვთქვი, წელს არნახულად გაზრდილი იყო ტურისტების რაოდენობა საქართველოში, თუ შეიძლება რიცხვებში რა ჩაგვიშალოთ და გვითხრათ კონკრეტულად რა ხდებოდა. აი კი, ჩვენ დავინტერესდით თუ რამდენად აქტიური იყო ზამთრის სეზონი, აქ საუბარი არის 2016-2017 წლის ზამთრის სეზონზე, რომელიც მოიცავს 2016 წლის დეკემბერს და 2017 წლის მარტის თვეს. ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს 1.752.000 ვიზიტორი ესტუმრა. მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ აქედან 23% იყო ტურისტი, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის. ჩვენ გვიდა და გვეჩვენებინა, თუ რამდენად აქტიური იყო კონკრეტულად ის კურორტები, რომლებიც ზამთრის სეზონზე არის აქტიური. საუბარი გვაქვს გუდაურზე, ბაკურიანზე. ამისათვის კონკრეტული სტატისტიკა არ ქვეყნდება, რომელ ქალაქში. აი ეს როგორ გამოითვალეთ, ეგ არის საინტერესო. ამიტომ გადავალთ მაგ ნაწილზე. კონკრეტული სტატისტიკა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს, რამდენ რომელ ქალაქში რამდენი ვიზიტორი ან ტურისტი ჩადის. თუმცა ამისათვის დავიხმარეთ თვითის კურორტების განვითარების კომპანიის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია. ეს არის ავსტრიული ელექტრონული ბაზა, რომელიც ვიზიტორების რაოდენობას ითვლის საბაგიროების ქსელზე მისული გაყიდული ბილეთების რაოდენობის მიხედვით და შესაბამისად ხდება საშუალო არითმეტიკულის გამოყვანა, თუ რამდენი ვიზიტორი ესტუმრა კონკრეტულ საბაგიროს. ეს არის საქართველოში უდაური იქნება ყველაზე აქტიური და მოთხოვნადი ადგილი ამ შემთხვევაში. ნამდვილად, ეს არის ხუთი ლოკაცია: თეთნულდი, ჰაწვალი, გოდერძის უღელტეხილი, ბაკურიანის და გუდაურის საბაგიროები. სწორედ როგორც ზაზემ აღნიშნა, ყველაზე ბევრი ვიზიტორი წელს გუდაურს ესტუმრა, ეს იყო 200.000 ვიზიტორი საშუალოდ, შემდეგ მოდის ბაკურიანი. რა შეეხება დანარჩენ ჩამოთვლი საბაგიროებს, დაახლოებით 5000-დან 8000-მდე ვიზიტორი ესტუმრა საშუალოდ. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ახალი სტატისტიკა აპრილისთვის, ამიტომ ამასაც მიმოვიხილავდი. ესე იგი, აპრილისთვის მონაცემებით, თუ შევაჯამებთ იანვარი-აპრილისთვის 2017 წლის მონაკვეთს, ანუ 4 თვეს, ვიზიტორების რაოდენობა კვლავ გაზრდილი არის. ეს არის დაახლოებით 11%, რაც საკმაოდ კარგი მოჩვენებელია. ყველაზე დადებითი ეს ანუ პირველი კვარტალის მონაცემები არის და გამოქვეყნდა უკვე. პირველი, კი, ეს არის 4 თვის მონაცემი. ეს არის საკმაოდ კარგი მოჩვენებელი, თუ გავითვალისწინებთ, რომ ვიზიტორების შორის 29% ტურისტები იკავებს. თუ გადავხედავთ ძველი წლების სტატისტიკას, უნდა ითქვას, რომ 2013 წლის შემდეგ 2014-2015 გარკვეულწილად ჩავარდნილი იყო, შედარებით დაბალი პროცენტული
Nishani Guans no sota Danelia Martalia, the Samsung Hamhriva Vitareva, Martots, Chinetsa, Daika, what were a memory of the leader, statistical women, and Luke Witras, I interested in the dynamic at some point. China's monetary Kadawa Muts, right? And Max asked at the Asian Nation, everybody, your turn, now Nasiki Martlet, quite a story of which that I say, export is okay that the Kazar Diliaris, the Hobbitat Muts, the Huti Procent, it, Magalita, the Robicatori, the Totmet Italy. Otrotoeshi, Operakimaka, Yanuridan, April Chatrit, Totmetiatas, Asutmutas Hamitatas, Botli, when you are Rugat and Ilikuanidan, Estrianoboshi expert. That's Otmos the Huti Project, Tarimat, Bacasso, Little Analogy, or much China Wells, Udarinishna from exportable products is Summit Procent, Chinatica Webs, Magalitatus, Amotritus Gamboshi, Chinatica with a million of Shudasotmos, Totmetiatas, Botli, when you are. Right, some of the same percent is argument about gasolitri analogy or much one of both. I took out of head of Drogori or it has text metals, chinetis positia. Italian did it. Is it true? Hale Sarish Sulida, chineti did it or it is at its Lidanari Shasulida, Mitam Italian Magalis did has yet about how it's related. Chesky dogs are getting for Chagotzeret tushelova, chagotzeret raats chini televizia. Tadi kaiyar egamoyer raats romelgat kalkis televizia. Ora chagotzeret, chagotzeret shenchi. Ah, visvashi a interese poda. Polos ka visula raats es produceri titan turavat sada. Samozda turameti milioni kazamian iskorozda. Amiz dakhvari magure beliav. Chametzeret kasiya. Magram man tsvaki tva es tsan mar chotam tu lapomot ramdena dari sabazo anu sheileba es iqos akhali atlis certili arne aseti tsuli chinetidan gamomdinane aro rats da fiksirta es albat izdeba gamomdinare ikidan rom aris magit akhali bazari sakartvelos tu
ჩვენთვის, მაგრამ ფაქტია, რომ 2010 წლიდან 2016-17 წლის ამ 4 თვის მონაცემებამდე ჩავარდნა არ ყოფილა 100%, 98%, ეს არის და რომელიც ყოველწლიურად ფიქსირდება. ამიტომ დაიკავა სწორედ მეორე ადგილი რუსეთის შემდეგ და საუბარი არის სხვა ესეთი ახალი ქვეყანა არც ჩანს ამ ჩამოთვალში, ერთადერთი არის სადაც ესე წარმატებულად მოხდა მგონი ახალი არა აღმოსავლეთ ევროპა ანუ 30%-ანი ეს არის მართლა 300%-ანი მართლა ეს ჩინეთის ფაქტორია ხო ინდოეთში შესული არ არის ინდოეთშიც რო შევიდეთ აი ინდოეთშიც რო ეცადოთ დაბრუნდა ინდოეთშიც გაიხსნას ქართული ღვინის სახლი იგივე აი იქნება ესე ინდოეთიდან საქართველოში ქიმიკატი და აქედან ღვინო რო დავდგა და გავცხოვოთ აი დავაბარტე $2000 ერთი ბუთლი და ეხა FTA-ს ამუშავდება და გაიღო. მე მოვლენ და დაიწყე. მე მაინც მეშინე ამ ღვინოების ანუ ზოგადად სადაც ღვინის სამხმარებლო კულტურა ნაკლებია და ახალი ბაზრებია ღვინისთვის იქ უყვართ ტკბილი ღვინოები. ჩვენი ენდემური ჯიშები მეტწილად არის აი მშრალი ჯიშები, რაც მაგალითად აი უფრო დახვეწილი გემოვნებს, მაგალითად ბრიტანეთი ანიჭებს უპირატესობას რო შეხედო პროცენტულად მშრალი ღვინო ყველაზე. რუსეთში უყვართ მაგალითად წითელი ტკბილი ღვინოები და ეს ყველაზე ადვილი დასამზადებელი სორტია რა. ნებისმიერ კურძენს აიღებ 525 ენდემური ჯიშიდან რა ჩაკრებს და შეიძლება ხარისხი დააგდო. ანუ ჩვენ როცა ემბარგო გამოგვიცხადეს იმ 4 წელიწადში მოახერხეთ ემბარგოს ზარალის ანაზღაურება ევროპაზე კონცენტრირებით და ესე იგი საშუალო ფასი ჩვენი ღვინის გაორმაგდა ბოთლზე. ანუ რუსეთის ემბარგომ უფრო პოზიტიური გვიყო ვიდრე ნეგატიური, როგორც ხარისხობრივი ისე ფასი ბრევ გამოხატულებაში და ისე მოცულობითაც დავეწიეთ ხო 5 წელიწადში. ხო და აი ახლა დიდ ბაზრებზე ან ჩინეთი ახლა ამხრივ უფრო საიმედო პარტნიორია ვიდრე რუსეთი, მაგრამ ყოველთვის მირჩევნია ხოლმე ევროპის მხარეს განვითარდეთ, როცა ღვინოზეა საუბარი. და აღმოსავლეთ პოლონეთის, ესტონეთის, ხო მაშკარად. არა მხოლოდ ღვინის და სხვადასხვა სავაჭრო დარგების მიმართულებით. პრინციპში აქ გასული წლების დინამიკაც რო გადავხედოთ, საინტერესოა ვინ იყო აქამდე მეორე ადგილზე და რაც კი ხედავა ვინც იყო, მაგრამ როგორც აი კი მეტანა, ესე კი ბოლო, ეს არის პირველი ხუთეული საექსპორტო პარტნიორი ქვეყნების, ძირითადად არის ეს არის რუსეთი, ჩინეთი, პოლონეთი, ყაზახეთი და უკრაინა. თუ გადავხედოთ ბოლო 5 წლის სტატისტიკას, უბრალოდ ადგილები არის შენაცვლებული, ჩინეთი მაგალითად და გასულ წელს მესამე ადგილზე იყო და მეორე ადგილს იკავებდა მისთანაცვლად უკრაინა. ამიტომ თუ გადავხედავ სტატისტიკას, ისევ ეს პირველი, ეს ხუთი ქვეყანა იკავებს ადგილს. განსხვავება არის უბრალოდ რომელი წელს რომელი იყო პირველ ან მეორე ადგილზე. ანუ გონი დიდი ხანი მოუწევს ჩინეს მეორე ადგილზე ყოფნა, იმიტომ რომ რუსეთი საგრძნობლად აღემატება ჯერჯერობით. ჯერჯერობით 9 მილიონი ბოთლი გააქვს რუსეთს მხოლოდ 4 თვის მონაცემებით ექსპორტზე, ამიტომ საგრძნობლად უსწრებს. თუმცა თუ გადავხედავ ეს დისტემპს როგორ მიდის ჩინეთის ბაზარზე, ეს დღე შეიძლება საერთოდ ეს დისტემპიც ახლა სულ 300%-იანი აღარ იქნება, დაიკლებს აწია უფრო შეიძლება იყოს კიდეც რა ახო რეგიონები შედიან სანდრო ჩინელი კაცი როა მაგარი ქართული გვენის სახლი რო გახსნა იქნება ახლა მაგის რეგიონის მატება მარტო რა ხო პრინციპში ისა მე რო ვიღაც ახალ პარტნიორს გაიჩენ რაღაცა და ნუ ძალიან დიდი ანუ და ეს სამხმარებლო ჩევა ჩდება ჩინეთში კონიაკს აი ჰენესის მიმართულებითაც დიდი ზრდა მაგრამ თვითონ დალევის კულტურა არ არის ან მაგალითად ჰენესის კოკაკოლაში ჰენესი იქსოს ასხავენ კოკაკოლაში და ჰენესი ფიქრობს იმაზე რომ მარკეტინგულ გეგმას შეიტანოს ცვლილებები რომ აი ჰენესით რა кай ბევრი კოქტეილი გამოდის. Ну, а ეს არის აღმოსავლეთის ან ახალგაზრდა ბაზრების, როცა მაშინ უფრო კონსერვატორული ისეჭირაც და აი ამას რო კარგავენ ესეთი ჰაი კლასასმელები, ეს ცოტა მწკინს ხოლმე. ბაზრის გამო რას არის ზავჩი? აა, შეიძლება ჩინეთის ბაზარს ნაუღნიშნა, რომ ამაზე ადრე კვლევაც გვაქვს გაკეთებული, ძალიან არასერიოზულად უყურებდა ბევრი პოლიტიკოსი, მათ შორის ჩვენი ყოფილი პრემიერიც ბატონი ბიძინაც. რამდენიმე განცხადებაში საერთოდ ამბობდა, რომ ჩინელები ღვინოს არ სვამდნენ და სასაცილო იყო ჩინეთის ბაზრის ათვისება. კი, მაგრამ ფასი კი სტატისტიკამ გვაცნო, რომ რაღაცეების შეცვლა შეგვიძლია, თუ სწორი მარკეტინგულ მიმართულებებს გავაკეთებთ. Ну, საშუალო კლასი, სადაც ჩინდება. ყველა იწყებს მონეტერია. მე გონია გასაგებია, ხო? კი. საინტერესო იყო ძალიან.
Zaza, თულია ანონსი, მაგრამ შეგვიძლია რა იმეზე ვისაუბროთ შემდეგი ხუთშაბათისთვის. ფლანგის დეტექტორი შედის და შედის ფორმაში. კი, ფლანგის დეტექტორი შედის ახლა. პირველ შოთაც ქნაფავს პერიოდულად ინფორმაციებს და ატირაჟირებს ბოლოს. ხო, წესით ახლა ახალი, იცი რა ქვია, ფორმატით გამოვაქვეყნოთ პირველად ინფორმაციას ვიდეოს სახით. ხო და არ ვფიქრობ რომ რაღაცა გავაკეთოთ, თქვა მიღმა ამ ყველაფრისა შემდეგი ხუთშაბათისთვის. მე მგონი შეიძლება მოვიფიქრო. ნახოთ ჩვენი ბიჭები და გოგოები როგორი მუშაობენ, როგორი ეს პროდუქტის გამოვაკეთოთ და კაი, იქნებ გამოვიდეს რამე. და აუდაზე